გამარჯობა. Რაღაც უნდა გკითხოთ. ესე იგი 2 დღეში არის აჭარის ტელევიზიის დაბადების დღე და გვაინტერესებს უყურებ თუ არა აჭარის ტელევიზიას. ტელევიზორი არ მაქვს შვილო. გამჭებული მაქვს ტელევიზორი და უნდა მომიტანოს იმან ნიაქვია ხარ და უნდა მომიტანოს სახალხო. აი სანამ ტელევიზორი გაგიფუჭდებოდათ, მანამდე თუ უყურებდით აჭარის ტელევიზიას? აი რომელ გადაცემას? აჭარის ტელევიზიას არ უყურებდი, რუსთავის გადაცემას უყურებდი. მაპატიე შვილო. აჭარას უნდა მეყურებია, რუსთავი კი არა, აჭარა უნდა მეყურებია. ხო და არ იყო. რომელ არხია შვილო? აჭარის ტელევიზია. არის რამდენიმე გადაცემები ძალიან კარგი. ხო, ძალიან კარგი გადაცემები და თუ მომიტანა ახლა საახალწლო ტელევიზორი, ვეთქვი რომ ჩამირთოს აჭარაზე. ხო და აჭარის გადაცემებს მე ვშლებ და მე რო შეგვდები გეტყვი. მომიტანა და არ მომეტანა. არ მახსენდება შემთხვევა, როცა ქუჩაში ვხედავ ასაკოვან ადამიანს, გადაღების გარეშე ჩვეულებრივად როცა გადავადგილდები და ვეკითხები, რამდენი წლის ხარ, შეგიძლიათ თუ არა ჩამეწეროთ ჩემ რუბრიკაში და ეს იყო შემთხვევა, როცა ბებოს არ ვკითხე, არც სახელი გვარია, არც ტელეფონი, ანუ არაფერი და ჩვეულებრივად გავაგრძელე გზა და მერე მთელი გზა, ანუ სხვადასხვა ადამიანებს როცა გამოვკითხავდი, მთელი გზა ვფიქრობდი, რომ როგორ არ გამოვართ კონტაქტი. ანუ რანაირად შეიძლებოდა, რომ მე ეს მომსვლო და როცა ბებოს და ბაბუს დავეძებ ყველგან. ქუჩაში, აი ხანდახან. აი მე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ მელანო ბალაძე არის რუბრიკა ძველებური ამბების ავტორი, რუბრიკა, რომელიც მთელმა საზოგადოებამ, მთელმა აჭარამ კი არა, მთელმა საქართველომ შეიყვარა და უამრავი მაყურებელი ყავს მას და აქედან გამომდინარე მას სხვა სენტიმენტები გააჩნია მოხუცი ადამიანებისადმი. ადამიანებთან მიმართებაში და შემდეგ ეს ვიდეო საკუთარ პეიჯზე ავტვირთე Facebook პეიჯზე და მივულოცე ამით აჭარის ტელევიზიას იუბილე და აი აქედან დაიწყო ყველაფერი. მე ეს ვიდეო გავრცელდა TikTok პლატფორმაზე, ასევე Facebook-ზე გადააზიარეს და ნუ აქედან წამოვიდა საზოგადოების აზრი. ეს არის ყველაზე დიდი დამსახურება მართლა საზოგადოების, რომ საზოგადოება ითხოვდა, რომ ანუ დადეთ ანგარიში, სადაც ჩვენ შეგვეძლება თანხის დარიცხვა, ხო? და მე მათ ძალიან დიდი პატივისცემა ჩემგან მართლა ეხა რომ ვფიქრობ იმ SMS-ებს იმ ბებოსთან მეორე დღეს შეხვედრას უკვე მეორე დღეს რო ვიცოდი უკვე მისმა მეზობლებმა მომწერეს მის სამართი მოკლედ და მასთან შეხვედრა ამ SMS-ების კითხვა რომ ბებოს დავეხმარებით საკუთარი ბებოსავით შეიყვარეს. ანუ ყველას თავაზობდა რომ შევიძენ ტელევიზორს მივუტანთ დავეხმარებით. გადამოწმების გარეშე რა თქმა უნდა მელანო მანამდე მივიდა მეორე დღეს ვესტუმრა ბებოს გაესაუბრა რაღაც შეხედა ვითარებას კითხა ჭირდებოდა თუ არ ჭირდებოდა მას ნამდვილად და სწორედ ამის შემდეგ მოხდა ის დიახ, იმიტომ რომ ის გარეშე მე ვერაფერს ვერ ვიზამდი, აუცილებლად უნდა მეკითხა, ჭირდება თუ არა, რა თქმა უნდა ჭირდებოდა და უყურეთ ახლა რა მომენტია. ვკითხე ბებოს, რომ ბებო რა გჭირდება, აი რომ მოგიტანოთ მაინც რა გჭირდება. არაფერი ბებო. არა და შემდეგ კადრებში იქნება პროდუქტები უკან გაგატანა ხო? აი ვაშლი გამომატანა, მოდი გავცვალოთ და შენი ვაშლი მე დამიტოვე და ჩემი ვაშლი შენ წაიღეო და ხო იმას ვამბობდი რომ აი მის სახლში რო შევედი ფანჯარა არის აი არ ვიცი არ იკეტება. ფაქტობრივად ბებო არის ორპირ ქარში ზამთარში. ერთი გამათბობელია და აი ძალიან იქნება შემდეგ აი კადრებშიც ჩანს რომ ბებოს კედლები არის არ ვიცი შელახული ორპირ ქარშია ძალიან სცივა და ესეთი ბებო რო გეტყვის რომ იცი რა მე არაფერი არ მჭირდება. ანუ აქედან იწყება ყველაფერი და ჩვენ ბებოებს ესეთ ადამიანებს დღეს არ უნდა უჭირდეთ. ელემენტარული პირობები უნდა გქონდეთ რომ ეს ბებო აი ასეთ გარემოში არ ცხოვრობდეს და მე ვიცი რომ ძალიან დარდობდა გაგიმასპინძლად კიდევაც გაგეპარათ ნამცხრების საყიდლად იმიტომ რომ ხავასთან ბებოს ქუჩაში ვეძებდი გავიდა რომ მე თქვენთვისო 11 საათზე უნდა დამეხვედრებინაო ნამცხვარიო არ გავუშვი ჯერ ბებო არ გინდა მეთქი ახლა როგორ შევაწუხო ესეთი ბებო და მაინც გაგვეპარა და შემდეგ 1 საათი ქუჩაში ვეძებდი სად წავიდა ბებო და მოიტანა ნამცხრები და ის ნამცხრები ხო გვაჭამა აი შეგვიფუთა და გამოგვატანა ტელევიზიაში თანამშრომლებს მიართვიო. ისე არ გამომიშვა. აი არ ვიცი ეს მზრუნველობა გამოხატა. საოცრება. რა ვიცი, თქვათ მაინც სახელი გვარი საცხოვროს, თქვათ იმეს იქნება პერსონალურად გაუჩნდეს სურვილი, რომ დაეხმაროს, ყავს თუ არა ვინმე ოჯახის წევრები, რა ვიცი, შვილი და ასე შემდეგ. ეს ბებო ცხოვრობს ბათუმში, კლდიაშვილის 13 ნომერში, აი
ბათუმში სახლი რო ჩამოინგრა 8 ოქტომბერს ეს ტრაგედია ყველას გვახსოვს ზუსტად იმ ეზოში. მას არავინ არ ყავს, მარტო ცხოვრობს, არც შვილი ყავს, რა თქმა უნდა, არც მშობლები და მხოლოდ გურიაში ყავს დეიდაშვილი და მისი ოჯახი. რომლებიც ეხმარებიან, როგორც შეუძლიათ. ეხმარებიან, როგორც შეუძლიათ. უბრალოდ აქ არის ერთი მომენტი, რომ ბებო არ მიდის მასთან, მათ არ შეუძლიათ ბებოსთან ჩამოსვლა და რაღაც მარტო არა, მარტო სულია ბებო და სხვათა შორის აი მეორე დღეს რომ მივედი, იმდენად გაუხარდა ჩემი მისვლა, აშკარად ჩანდა, რომ ბებოს აკლია კომუნიკაცია. მარტო აღარ არის უკვე, შენ ყავხარ მეგობრის სახით. და არა მარტო მე, გუში როცა ვიღებდით რუბრიკას, აი შემთხვევით შემოვიდა გოგონა. ძალიან დიდი მადლობა მას. შემოვიდა და მოუტანა ესე პროდუქტები და რაღაცეები და აი ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი მიღწევა, რომ ბებო შეიყვარეს, ბებოს დახმარების მსურველი არის ძალიან ბევრი და პირველ რიგში რა თქმა უნდა სახელმწიფო უნდა იყოს არაერთი მოხუცია ასეთ პირობებში არაერთი მოხუცი ჭირდება დახმარების ხელი რომ გაუწოდოთ ასე რომ ვიმედოვნებ რომ უფრო ჩაერთვებიან რეგიო ორგანიზაციები და მინიმუმ ფანჯარა მაინც იქნება მოგვარებული სახლში და მინიმუმ ფანჯარა მაინც იქნება შეკეთებული რომ აი ამ ცივ ამინდებში რომელიც ახლა დაიწყება ზამთრის პერიოდში უბრალოდ გაიყინონ მოხუცები ანუ ეს მინიმუმი ხომ შეგვიძლია გავაკეთოთ რა შვება ბებო ეხა გუშინ ინტერვიუში მითხრა რომ აი ამ სიცივესთან და გათბობასთან დაკავშირებით აქვს გამოთბობელი და ჩართავს მაშინ როცა ღვიძავს და როცა ძინავს რა თქმა უნდა გამორთოს იმიტომ რომ ეშინია და როცა დავწვევიო მე უმასწავლესო რომ ეს გამორთულიო პლიტაო ლოგინთან დავდო ზემოდანო და ისო გამათბობსო აი არ ვიცი ეს როგორ უნდა მოისმინო და როგორი საყურებელი და როგორი მოსასმენია და მართლა მეც ვთხოვ დიდ კომპანიებს შეგიძლიათ, ყველა შეუძლიათ დღეს დახმარება. ჩვენ ვერ გავწვევით, მარტო საზოგადოება ვერ გაწდება. შეიძლება ტელევიზორი ვუყიდოთ, შეიძლება მაცივარი მიუტანოთ, შეიძლება გასკურა მიუტანოთ. კარგი, ეს გასაგებია, მაგრამ აი ამ კედლებს რო უყურებ, ბებოს მეტი სჭირდება. ბებო წელს იქნება ალბათ 2 ქარში და ძალიან დიდი და რამდენი წლისაა? ხომ არ გიკითხავს? 85 წლის არის ბებო 86-ში გადავდგი ფეხი. 85 წლის ლალი ბებოს ისტორია მოვისმინოთ, არაფერი არ ხდება შემთხვევით და ნახოთ როგორ განვითარდა მოვლენები და საზოგადოებას გაუზიაროთ როგორ გაუწოდა ზოგადად საზოგადოებამ დახმარების ხელი ლალი ბებოს. დიდი მადლობა შენ მელანო წარმატებებს გისურვებთ დროებით გემშვიდობებით.